გამოგზავნებათ ყველაზე საბავშვო, ყველაზე გასართობი, ყველაზე ლოგიკური დამალდროულად, ყველაზე ლოგიკური შოუ ჰელი ოჯახისთვის ეკივოკი. დღეს კი ეკივოკს ითამაშებენ სერიალ ჩემი ცოლის დაქალების მსახიობები, აპლოდისმენტები. ერთ გუნდში ვიკა კალანდია და ნატალია ყულაშვილი. მეორე გუნდში სალონე შარვაძე და ბახვა ბრეგვაძე. როგორ ახარ? გადასარევა. შემართებით. მოდით ჩემო ეკივოკელებო, ჩვენს ახალ ბედას ეკივოკელს მივესალმოთ, ნატალიას, რომელიც დღეს პირველად ითამაშებს ეკივოკს. დებიუტია მისი. და ნახევრებული ვარ და ძალიან მიხარია. კარგი, ახლა მითხარ ტელევიზორში, როდესაც უყურებ ხოლმე, რას ფიქრობ, ბავშვების ლოგიკას უმკლავდები თუ რთულია შენ? ხანდახან. ყოველთვის ვერ. დღეს ახლა გამოსილმა ვიკამ რაიმე კონკურსი. კი, ვიკამ მოგებულ მაქვს. ხო, ჩაგიტარა მასტერ კლასზე. კი, ჩამიტარა. თავიარეთ უკვე. ძალიან კარგი. გოგონები მომზადებულები ხართ? აპლოდისმენტები. გოგონებს გავამხნევოთ მათი გუნდი. ახლა ბახვას უნდა ჩავხედოთ პირდაპირ თვალებში. მოკლედ. 6 გზის ეკივოკელი და 6 გზის დამარცხებული, თუმცა 6 ჯერ ძალიან კარგად ითამაშა. სალამ, ესე იგი ზათხართ გამარჯვებისთვის შემართებული. ძალიან კარგი. მაშინ შემეგობრებო, მე უნდა გითხრათ, რომ ვიდრე თამაშს დავიწყებთ, ვიდრე ვითამაშებთ და ვიდრე რომელიმე გუნდი მოიპოვებს გამარჯვებას, არც ერთი თქვენგანი ხელსარიელი ეკივოკიდან არ წავა და 4-ვე დასაჩუქრდებით. თამაშია საკრა. კომპანია კულა, რომელიც ქართული ნედლეულით აწარმოებს საკონსერვო პროდუქციას, წვენებს და კომპოტებს ყველა მონაწილეს გასაჩუქრებთ თავისი პროდუქტით. ასევე კულა გთავაზობთ სიახლეს, არაგაზირებულ ნატურალურ ლიმონადს. კულა, დალი ეხილი. ბადაგი საჩუქრად განმოგცემთ ქართული ტექნოლოგიით დამზადებული ჩინისა და ჩურჩხელის მრავალფეროვან ასორტიმენტს. ბადაგი, ქართული ტრადიცია და გემო. საბავშვო ავეჯის მაღაზია კაპლუმბა, საჩუქრად გადმოგცემთ 100 ლარიან ვაუჩერს. მაღაზიაში შეგიძლიათ შეიძინოთ მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ავეჯი ყველა ასაკის ბავშვისთვის. კაპლუმბა, ხიარული ბავშვის ოთახი. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს მოყვება ეკივოკის თასი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებულ გუნდს გადაეცემა ჩვენი ჟრიამულის და აპლოდისმენტების თანხლებით. ძალიან კარგი, ახლა კი თუ ხართ მზად რომ დავიწყოთ თამაში, მე აგვიცნეთ პირველი ტურის წესებს. პირველ ტურში ჩვენ უნდა გამოვიცნოთ 4 სხვადასხვა სიტყვა. თითოეულ სიტყვას ექნება 3 განმარტება: რთული, საშუალო და მარტივი. რთული განმარტებით გამოცნობის შემთხვევაში მოიპოვებთ 10 კულას, საშუალო განმარტებით გამოცნობის შემთხვევაში 5 კულას და მარტივი განმარტებით გამოცნობის შემთხვევაში 1 კულას. დავიწყოთ და პირველი ტურის პირველი სიტყვა მოდით გამოიცნოს გოგონების გუნდმა, ასე დავარქვათ. პირველმა გუნდმა გამოვხნევთ ისინი და პირველი ტურის პირველ სიტყვას ნატალია და ვიკა თქვენ აგისნით ლანა ბაიაშვილი. ეს არის რთული განმარტება, ყურადღებით მოусმინეთ და 10 კულას მოიპოვებთ თუ გამოიცნოთ. ეგემისთვის არის საჭირო, რომ ტანსაცმელი იყოს სწორი და ლამაზად იყოს. ასაცმელი, ამისთვის არის საჭირო, რომ ტანსაცმელი იყოს სწორი და ლამაზად და როდის არის სწორი და ლამაზად? ანუ რო კიდი, იმას რა ქვია, რო ვეშ, არა, ხო, საკიდი? საკიდი, ხო, ერთი წამი. საკიდი. ასაცმელს რაზე ვკიდებ? რაზე და რაზე ვკიდებ? საკიდი ტანსაცმელი საკიდი შეულევრია. არა და ნახეთ რა კარგი მინიშნება იყო. ტანსაცმელი რომ იყოს სწორიო. რატომ მაჩუმებთ? იცით პასუხი? კარგი, მოდით მაშინ ჯერ გოგონებს 10 ქულა მივცეთ, იმიტომ რომ ეს არის საკიდი. ბაჟა, გოგონებო, ეს არის საკიდი. მეც ვიფიქრებდი, რომ უთო იყო, თუმცა ეს არის საკიდი, ამაში იყო ზუსტად ცირთულე. სწორი ლოგიკით მამეთქო. ოჩა, ოჩა, მეგობრებო, 10 ქულა თქვენია. ახლა კი სალავე და ბახვა, ყურადღებით თქვენს რთულ განმარტებას უნდა გაართვათ თავი. ნიცა ციკლაური გვიხსნის ამ სიტყვას. მოუსმინოთ თუ გამოიცნობთ თქვენ სათქურას მოიპოვებთ. მწვანეა ფოთლებს ეზის და წინ სხვანაირი ფეხები აქვს, უკან სხვანაირი ფეხები. ძალია. ძალია. არა, მოდი ვიმშალოთ. ჭიაყელა არ იქნება, იმიტომ მწვანე არ არის. ეგ არის. ძალია. ჭიაყელას წინას და უკან ფეხები აქვს. არა, ხო. რა, მაინც ვიმშალოთ, რა, მაინც ვაცადოთ რა. წინ სხვა ფეხები. აბაყაყი რა ვიცი, არ იქნება ფოთლებს. ფოთლებს ეზისო? ფოთლებს.
შეიძლება იყოს ყრაზანა, ხოჭო ან რაღაც, მაგრამ სვანე ფერის არის კალია. ხო. კალია. მივიღეთ კალია. კარგი, მივიღეთ კალია. მე მინდა ერთ სახალისო ვიდეო გაჩვენოთ, ვიდრე თქვენს პასუხს დავაფიქსირებდეთ, თუ შეიძლება. ხალისება, ნიკა. ეხლა მოუწოდოთ ირაკლი ლუჩავას და ნახოთ რას ფიქრობს ის იმ წვანე რაღაცაზე, რომელიც ის ფოთოლზე და წინ ფეხები პატარა აქვს. უკან ფეხები დიდი. ხან ყარგი. უი. აი ესეთი. ხტუნავს, ხტუნავს და სხვა ხეზე გადახტუნავს. მე ვიცი. Мазе Лекси. В траве сидел кузнечик. Он был как огуречек. Представьте себе, представьте себе. Зелёненький он был. А я се вот так кузнечик. Алиарис, это да артикул от Квения. Очак, очак, очак. ძალიან კარგი. მოусმინოთ ნუცა სადრაზეს, რომელიც გოგონებს აუხსნის სიტყვას და თუ თქვენ გამოიცნობთ ამ რთული განმარტებით, მორი ათკულას მოიპოვეთ. ასეთი ოთკუთხედია, წინა მოწეული აქვს და აქვს ღილაკები ასე წინ, ზევით აქვს ამოწეული და ესეთი ხრელები. ეკრანია, ტელეფონი, რადიოც შეიძლება. და ანუ ის რო არის კიდე რაღაცას რო თამაშობენ ეს ესეთი ჯოისტიკი ის ისა მაგრამ იმას არა ანტენა რას აქვს ანუ რადიოს აქვს თამაშობენო თამაშობენო არ უთქვა ხარ თამაშობენო არ უთქვა აა ეს შვებიანო აი ეს ხო ესე აჭარი მაგრამ თამაშობენო არა 4-5-დია 4-5-დია წინ ის აქვს ამუშვერი და წინო და აჭერენ Моица. Это как это смотрится, смотри, как это тебе что-то будет. Моица. А, это. Это как вот ходим. Так, вот ходим. Ага. Антенна. Ага. Антенна, ну. Антенна, раз там. Телефон. Карги, ერთ-ერთი ვერსია მითხოს. Телефонს ფიქრობ? Аво, არ ამგონი, მაგრამ. Арагонიათ შევთანხმდით телефонზე თუ რა მოსყვეთ? ერთი უნდა მითხოს. Машин ქვია. Ты? Миди. Ერთი ბასო. Ativa ek. Ламази თვალები. მიხარი? ა, ნუ. კაი, ტელეფონი. ტელეფონი შევჩერდი ტელეფონზე და ეს არ არის ტელეფონი. ჩემო, მეგობრებო, სულა გადადის მოწინა აღდეგები. თან თურმე ვერსია გაქვს, შეგიძლიათ გაახმოვანოთ, არ არის პრობლემა. ო, რაციას. თქვენ ფიქრობთ რაციას? მოусმინოთ نيكოლოს ჯულაყიძეს, რომელიც აგვიხსნის იგივე სიტყვას და ნახოთ, ხუთ ქულას მოიპოვებთ თუ არა სალომე და ბახვა. პოლიციას აქვს. Ой. Ой, пожарникებს აქვს. Ой, და დაჩვებს აქვს. Ой. Ой, рация. Guys, არის рация, რა თქმა უნდა და ხუთი ქულა თქვენია. მოდით რაციას ამით არ დავემშვიდობოთ. ერთი ძალიან სახალისო განმარტება ვნახოთ. ჩვენი პატარა მეგობრები რას ფიქრობენ ასევე რაციაზე? რაცია არის მრგვალი. თუ ვინმე რამეს მოიპაროს ანათებს თვლად, მაგრამ პოლიციელები მიდიან და იჭერენ. ექიმებმა უნდა გამოიყენონ რაცია. მეთმა არავინ. ის ანათებს შუქით და ადამიანს მუცელი თვლად კიდა. უნდა იმას აქ ისეთი ფარანი რომ ის იქ ჩაიხედები და რამეს თუ დაინახავ ამოიღებ. მოკლედ აი ეს ყოფილა რაცია, რომელიც ექიმებს უნდა ქონდეს და პოლიციელებს უნდა მიდიოდნენ, როდესაც წითლად აინთება. 10-15 ნახოთ, ახლა ვინ მოიპოვებს ქულას? პირველ ტურის ბოლოს სიტყვა გვაქვს ამოსაცნობი რთული განმარტება. ლუკას იჭინავას მოუსმინეთ. გრძელი ჯოხია. გზავით გადაღუნული წრე აქვს. მაღაზე ბევრი რამ არის დამაგრებული და ზოგჯერ მუშაობს, ზოგჯერ არა. არა. მოიცა ერთი წამდა. ვერს ასრულებ. არა, ერთი წამით, რა ზოგჯერ მოსჩავს ასე. დამეცადერა, ეგრე არ არის. ჯოხია. ზევით არის მომრგვალებული, რა შეშე პილასა. მომრგვალებული თვა. მასზე ბევრი რამეა დამაგრებული. ჩათქემი. ჩათქები და ყველა ერთად როდესაც გინახავს. არა, ანუ ის. ვერს ასრულებ. არა, გაჩერდი. კაი. არა.
ესეთი ჯახია მომრგვალებული ასევე და მასზე არის ბევრი რამე დამაგრებული. ზემოთ მომრგვალებული. ისე კი არა, რომ ბევრი რამე მაგრდება. Ну, ახლა ეს პეპლები საჭერი არ იქნება, არა? ხან მუშაობს და ხან არა. ხო. ანუ ხან რთავენ და ხან არ თავენ. აი, ალბათ სახში გავუჩნდათ პერსას როტი რამდენჯერმე და ახსოვს. არა, მასზე ბევრი რამე რა არის და მაგრამ ბევრი რამე მაგრდება. ხან ის მაგრდება, ხან ეს. ჩაეძიე ბავშვი და ჩაყევი. მოიცად ერთი ხალხი. არა. ძალიან. საერთარი მომრგვალებული. მომრგვალებული არ არის ზებით პილასოსი მომრგვალებული. მომრგვალებულს ისე ამბობს, ანუ რაღაც ფორმა ხო ოვალურიო თუ რა გასაგებია. აი, რა შეიძლება რო იყოს შენას ფიქრო. კარგი თქვა, პერსასუტი არა, რაიმე ვერსია გაქვს თუ უბრალოდ. ხო, ეს 13 კი კი. ჯოხი მომრგვალებული. იატაკის ჯოხი შეიძლება რომ გაფუჭებული იყოს და მუშაობს, ხან მუშაობს და ხან. ხან მუშაობს, ხან არა. ესევით მომაგრებული, ბევრი რამე მაგრდება. პერსასრუტი, იმიტომ რომ მივიღეთ პერსასრუტი. კაი. ეს არ არის სწორი პასუხი და სულ გადადის მოწინააღმდეგე. უთან და რა. გოგონებს შანსი აქვს 5 ქულა მოიპოვონ და პირველი ტური ფრედ დასრულდება თუ ასე იქნება. მათე ჩახვაშვილს უნდა მოусმინოთ თქვენ. წვერებში არის ლამაზები და სხვადასხვანაირები. ქუჩებში კი იმაღლები და ერთნაირები და ის უყვართ ბუზებს. განათება. განათება. და გარგანათება. რა მე? კი, გარგანათება და რა? სიტყვა. ის რა არის? მომიჩენა. აბა აი სადიჟეთი არის მომრგვალებული. არა, მეორე განმარტება. მეორე განმარტების მიხედვით ვამბობ, რომ არის წვერში არისო, ლამაზიო. ხო. არისო, არისო ქუჩებშიო. და ბუზებს უყვართო. ხო და ანუ იმას რა ქვია ის განმარტება? გარე განათების ბოძი. ხო, მაგრამ ესეთი ისა. არა, ჩიდი. ხო და ის არის. ხო, გარე და ბუზებს უყვართ, ესე იგი ბუზებს უყვართ. რა, ისე უყვართ სინათლე, ხო? რაღაცები აქვს მიმაგრებული რა აქვს მიმაგრებული. მოდი მეგობრებო. აა, კაია. დაჩქარეთ, მიდი ეგ არის. სანათლე, ხო, რა ვიცი. გარე განათების აი ის რაღაცა რა მიმას რა. მივიღეთ ეს პასუხი დიდი მსჯელობის შემდეგ. ანუ რომ დავაკონკრეტოთ, თქვენ გულისხმობთ გარე განათების ნატურას, იგივე ლამპიონს. ეგარი? მიიღეთ. რა ფიქრობთ, არის თუ არა? მაგასაც ფიქრობ და მეორეც გვაქვს. მეორე რა გაქვს მითხარი? არ გეტყვით. არ გეტყვით? იმიტომ რომ ეს უკვე სწორი ვერსიაა. ხუთი ქულა თქვენია გოგონებო და 15-15 დასრულდა პირველი ტური. რე. ნა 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 ნა. მიცა. ახლა კი უნდა ვითამაშოთ მეორე ტური. გლდანის მიკრო რაიონი. არა, არა, რასაც ჭამენ ხოლმე და მიდიან. ხა, ხა, ხა. აი, რომ გექავება, აი, რომ გექავება, რაღაცისგან რა არის ეგ, რისგან გექავება? არა! აი, იმას რა ქვია? აბა, არა! Soldier City I listen to the wind. Okay.